მოგესალმებით. Ჩვენ ცოტა ხნის წინ ჩამოვედით უკრაინიდან. Და ის ხალხი ნამდვილად არ ელოდებოდა ამ ყველაფერს. Ისინი გველოდებოდან ჩვენ ქართველებ უსაყვარლეს მათთვის ხალხს. Კონცერტებისთვის, ხელოვნებისთვის და არა ომისთვის იყვნენ ისინი მზად. Ჩვენ მათ თვალებში ვკითხულობთ, ჩვენ იქ ვიყავით, ეს შეიძლება ვერ გამოხატოს სიტყვებით, იმიტომ რომ იმათი თვალები მე თვალწინ მიდგას ის ხალხი, რომლებიც სრულიად აი იმდენად თავგანწირული, იმიტომ რომ იცის, რომ სიმართლის მხარეს დგას, იცის, რომ თავის ქვეყანას იცავს, თავის მიწას. ვერასოდეს ვერავინ აჩოქებს უკრაინელ ხალხს, ვერც ერთი სიბოროტე ვერ დააჩოქებს, იმიტომ რომ მათი ძალა მათ სიმართლეშია. Ეს იმდენად ჩანდა იქ, შეიძლება კადრებში ყველგან ეს ინფორმაცია, მაგრამ ვერასოდეს ვერ შეადარებ, როდესაც მართლა იქ იმყოფები და პრინციპში ვერაფერს ვერ ახერხებ. იმიტომ რომ ხვდები, რომ რაც არ უნდა გააკეთო, ვიღაცა მართლა სახელის თქმაც არ მინდა, უსაზღვროა ეს ბოროტება, რომელმაც გადაწყვიტა თავის მიზანს მიაღწიოს, ყველანაირი გზით მიაღწიოს. და ფიქრობ, რომ რაც არ უნდა გააკეთო, ის მაინც თავის მიზნისკენ მიდის. ამ დროს უნდა ამოიღო ხმა, უნდა დადგე იმ ხალხის გვერდზე, ყველანაირად, რითიც შეგვიძლია ხალხო, იმიტომ რომ მათ ეს სჭირდებათ ყველაზე მეტად, ჩვენი თანადგომა. და ეს მათი სიყვარული ჩვენს მიმართ უსაზღვროა, ეს იმდენად ჩანს. სიტუაცია ჩემთვის ეს გამოსვლა, მაგრამ არ თქვა, რომ უკრაინას არ საქართველოს ხალხის იმედი, თითოეული ჩვენის, ჩვენთაგანის იმედი. სათითაო ჩვენი თანადგომა ძალიან ბევრს ნიშნავს მათთვის. და არ ვიცი, აი ძალიან ძალიან ემოცია იყო პირველი, როდესაც ჩვენ ჩავედით პირველი ქალაქი და პირველი დაბომბვა გამახსენდა იგივე ზუსტად ემოციები 2008 წელს, თითქოს საკუთარ ქვეყანაში როგ ბომბავენ, იმდენად ახლოა ის ხალხი ჩვენთვის. მე არ ვიცი როგორ, ალბათ ყველამ უნდა ბოლომდე ავიაზროთ, იმიტომ რომ მე თვითონაც ვერ ვაცნობიერებ რამხელა ბოროტების წინაშე დგას მთელი ქვეყანა, მთელი მსოფლიო. და რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველო უნდა მკაფიოთ და მკვეთრად ვიდგეთ სიკეთის მხარეს და დაუმტკიცოთ მთელ ქვეყანას, რომ ჩვენ დგევართ აი იქ მხარეს, სადაც უკრაინელი ხალხია და სადაც მთელი ცივილიზებული სამყაროა. დღეს საქართველო ჭირდება ზუსტად ესეთი მსოფლიოს. და მე არ შემიძლია, რომ არ თქვა, რომ არა ვარ ჩვენ ვიღაცა დამპალი რუსი სიბოროტის რუპორი ჟურნალისტების, ვიღაცა დედა მოტყნულების საქები. ვიღაცა არის გვარებიც, მაგრამ აი მათი სიბოროტის რუპორები, რომლებიც რა გვაქვს მაგათი შესაქები. როდესაც შეუძლიათ თქვა, რომ დღეს საქართველო გამოკეთების გზაზე დგას, ჩვენ თვითონ მაგათი პირიდან სიტყვა საქართველოს არ უნდა ჟღერდეს საერთოდ. არ არიან ისინი ღირსები, რომ ეს სიტყვა თვითონ ახსენონ. და დავამატებ კიდე, დარწმუნებული ვარ და მთელი უკრაინელი ერი დარწმუნებულია, რომ ყოველი ქართველი ნამდვილი, ვისაც თავისი ქვეყანა მართლა უყვარს, დგას უკრაინელი ხალხის გვერდზე. და ეს მათ იციან, ეს იმ უბედურმა ხალხმა, რუსმა ხალხმაც იციან, რომლებიც ყველაზე მე მგონი საშინელ დღეში ჩავარდებიან, თვითონ რო არ იციან ისეთში. მათ უნდათ კომუნიზმი დააბრუნონ, მაგრამ საკუთარ ქვეყანაში დაუბრუნდათ ის კომუნიზმი უკვე,
როდესაც როგორ სადრე გადამყიდველები რო ყავდა მეტროებთან ჯინსებს ამერიკულ ჯინსებს ოდესის შეკერილს ეხლაც იგივეს გააკეთებენ და დაუბრუნდებიან ყველაფრით იმ თავის ძველ კომუნიზმს და იყონ და დაიხჩნონ იმ თავის კომუნიზმში ყველანი თუ მასე სურთ მათ ხაი ჟივე ჟივე უკრაინა გრუზია სვამი Quem ganha sua lei?